არასე ყავით ოშვათ ჩვენ რადიკალები რადიკალები ესე დავარქვა რომელიც ამბობდა რომ ეს სისტემა უნდა დაიგრეს ახალი უნდა აშენდეს ამ დაგრევის პროცესში თვითონვე შეგვეხვეწებიან და უშენ იგივე ეს იყო თქვენ EDP გამსახურდია იქ სხვადასხვა ჯგუფები ირაკლი შეგელაიას ჯგუფი იყო ჩართული ამ პროცესში ზურაკავჭოვოთ აბრიკო ჩხეიძესთან იყო აჰა 9 აპრილის შემდგომ გადაწყდა რომ ესე თქვა მომხდარი იყო საბჭოთა იმპერიის მოდერნიზება ეგრეთწოდებული ესეგეს ფორმატში და ჩვენ გამოვიდა ასეთი ინიციატივით რომ იყო დანიშნული მარტის თვეში უზენაესი საბჭოს უმაღლესი საბჭოს არჩევნები საქართველოსი და გამოვიდით რომ ჩვენ არ მივიღოთ ამაში მონაწილეობა თუმცა დასაწყი ამბობდა რომ მივიღოთ ამაში მონაწილეობა მარტის თვეში ჩავატარეთ კონფერენცია სადაც ყველა ჩვენ ახიცა მხარე მივიღეთ გადაწყვეტილება რომ არ მივიღოთ აბარჩევნებში მონაწილეობა მარტის არჩევნებში მონაწილეობა არ მივიღოთ შილბეთში იყო დანიშნული თუ რაღაცა ეს შეკრება ფილარმონიაში იყო 14 ხო მარტს 14 მარტს 9 მარტს ესე იგი 5 დღით მანამდე ჩემი დაწერილი ტექსტით და ცოტა რაღაცის გაკრობით ჩემი დაწერილი ტექსტით უზენაესმა საბჭომ მიიღო დადგენილება. ბოდიში არ თქვა რა. საქართველოს ეს შეკითხვა მინდა დავუსვა. საქართველოს სუვერენიტეტი პირველად ვინ გამოაცხადა თუ ისე? არის, აი ახლა მაგას ყובה დოდარი. ხო. და მივიღე დადგენილება. საქართველო არის დაპყრობილი და ფაქტობრივად ანექსირებული ქვეყანა. ეს მოხდა 9 მარტს. უბრალოდ ის მოწმება. მე ჩემი თავისთვის ვერ მიპატიებია. გამოვედი იქიდან გროხში ვიყავი რა, საქართველოს აი ეფორისად. ხალხი იყო ამრავი. და მე იმ ხალხს არ მიმართე ერთი 15 წუთიანი სიტყვი და არ აუხსენი რატომ არის აუცილებელი აქ შემებში მონაწილეობა. აი მე როეს გამეკეთებინა ბოიკოტი ვეღარ მოხდებოდა. გუბარიძის უზენაესმა საბჭომ მიიღო დადგენილება საქართველოს სუვერენიტეტის გამოცხადების შესახებ. წარმოგიდგენია შეგა ის გასწრებს. კიდე მეზგესწრი. ერთი წლის შემდეგ ისე დოდარ დაწყების რედაქციით ჰმ. იღებს მეორე დადგენილებას. ჰმ. საქართველოსი დამოუკიდებლობის აღდგენის ღონისძიებების შესახებ. გუმბათი წაიკითხა ეს გამზადებული ტექსტი და მერე გამოვიდა აზო ბურჯანაძე. ნინო ბურჯანაძის мама. ჰმ. და თქვა ერთი ფრაზა: ძირს დამპალი იმპერია. ეს იყო უნიკალური ამბავი რა. და გუმბათიძე მიიღო, აღარ ჩვენ ვლაპარაკობთ დამოუკიდებლობის გამოცხადებაზე. სუვერენიტეტი გამოაცხადა გუმბათიძემ. და დამოუკიდებლობის ღონისძიებების შესახებ დოკუმენტი მიიღო გუმბათიძემ. აი ამ სიტუაცია ხდება. ამ ტექსტების ავტორი არის ოდარ ნათაძე. აი როცა საუბრობთ ჩვენ რუსეთსა მიმართებაზე და დასავლეთსა მიმართებაზე რა. ჩვენ უნდა ამოვიღოთ იმ ამოვიდეთ იმ მოტივიდან რა უნდა ერთ და მეორე შეგვარ. როცა საუბრობთ რუსეთსა მიმართებაზე. რუსეთი არ არის დაინტერესებული აქ აშენდეს ქართული სახელმწიფო. ქართულ სახელმწიფო აშენდეს. და რატო არ არის დაინტერესებული? არ არის დაინტერესებული, იმიტომ რომ თუნდაც აი რუსული დროშებით მოსული საქართველოს ხელისუფლება თუ ის იქნება სახელმწიფოებრივი ნიჭი დაჯილდოებული, ავტომატურად ის გაიხედავს დასავლეთისკენ. ყველაფერს უთავი დავადებოთ. რუსეთის ეკონომიკა არის 2% მსოფლიო ეკონომიკის. ევროპა არის 25%. ეგ დასავლეთს როცა ვახსენებთ, მსოფლიო ეკონომიკის 60% არის იქით. რა უნდა რუსეთს? რა აქ არ შედგეს სახელმწიფო? არ შედგეს სახელმწიფო. აქ მუდმივად იყოს ქაოსი. პლუს გადაკეტილი იყოს დასავლეთისათვის აზიის კონტინენტი. ახლა რა უნდა დასავლეთს? ამერიკას. ამერიკას ამ შემთხვევაში. დასავლეთს უნდა რომ აქ იყინოს პარტნიორი. აქ იყინოს სახელმწიფო. რატო? რაში უნდა და იმიტომ რომ გარანტირებული გახადოს ის თავარი გზა, რომელიც მას აქვს დასავლეთ აღმოსავლეთის შემაერთებელი. უბრალოდ რუკასო დავხედოთ რა. აქეთ რუსეთია, ქვევით ერაყი, ირანი და გუბერნატორება, ერთადერთი გასასვლელი, ნორმალური ცივილური გასასვლელი არის საქართველოს. ანუ სილკოუდი უნდა. აი აი შეიძლება. ხო, აი შეიძლება რომ გადათარგმნოთ ბავშვის ენაზე. ამერიკელებს უნდა რომ მატარებელმა იაროს და რუსს უნდა რომ მატარებელმა ვერიაროს. შენ რა გინდა ახლა? შენ გინდა რომ მე რა მინდა? აქ იყოს ქართული სახელმწიფო. ამერიკელების განსაკუთრებით და საერთოდ დასავლეთის ინტერესი არის გეოსტრატეგიული და არა კულტურული.
იმას სულ არ ადადებს შენ როგორი ძგინა ლექსები წერე როგორი ძგინა აყვავებ ხელოვნება მეცნიერება რა ძგინა აყვავებ ძგინა მართლმადიდებელი იყავი კი ბატონო კი ბატონო არავის არაფერი საწამდეგო არა ეძახიანო აი სოროსი და სპეციალისტი ჭორია აი ამაზე კი ამაზე არსებობს ზუსტი ფორმულირება ესენი აი ეს ავთვისებენი ლაწერაკები რომელიც საქართველოს მართავენ ესენი საქართველოს ანგრევენ რუსეთის დავალებით მაგრამ დასავლეთის სახელით და სოროსი არის პირდაპირი აგენტი რუსების ის ამერიკელების აგენტი არ არის რომელმაც განათლება დაანგრია საქართველოს რომელმაც ლომაია გამოზარდა სააკაშვილის გამო აი აქ აგზივართ ხო ხადეს არხის გაფედება მაგრამ ჩემი ქვეყნის გამო ეს გონდა სანა ბაბოტივი არ გახوار ვერაფერს ვერ მიახ კიწურაშოსაც ვერ გადააკეთე არათუ იმას რა ქვია სააკაშვილს შენ შედი ენერგეტიკა შენ შედი სიმღახთი თუ არ დაანახე და როდესაც დილას გამოდიხარ და ლექციას მიყვები და საღამოს ერთისულიდან თუ შეხვდები პრეზიდენტს კი უკვე ამ ენერგეტიკას ვერ დაანახე ამიტომ მან უნდა დაინახოს შენ ამაზე წამსვლელი ხარ შენ წამსვლელი ხარ იმიტომ რომ შენ ბიშას კი არ ემზვი ბიშა ვიდარი გასკიდა მეუბნებ რა მე გორკილებს ვერ ვიარ გორკილე ჩემი ფილოსფანი მინდა ჩემ მუზეუმში და ჩემი შვილი ხვალ რომ მომიდეს მე უნდა წავიყვანო და შეიძლება 100 წელი არ წავიყვანო მაგრამ ხო მომიდეს ხვალ მე უნდა მაჩვენო ჩემში ეს რა ქვია ფილოსფანი მე დაურები დაწნაო ვირს მოედანი დარჩაო ეს ილია ჭავჭავაძის ცნობილია დღეს მომიყვეს ესენი ანეკდოტი მინდა მოგიყვეთ ესა თქვენ ძალიან ბევრი ვიცინე რა ახელი მაგასთან ავიდა სვანეთში რა და ну и гурмаже рагаца видит модис амбави да вирс хედაс რა და ვირს ხედა რა უნდა სვანეთში ვირს რა უნდა და ვირმა გაჩენდა და მე ვირი არა ვარ ვირი კახეთშია რა გეოგრაფიას ვაცხოვრებ ქალახში ისეთი ხაშლაბა შემოიტანესო მთელი ქალახი ფეხზე ადგა და 10 წუთი წასწავლა ოვარი სამჯერ შემოიყვანეს დაპაკლოდო რა ისეთი ხაშლაბა იყო ისაი კარგი აი ამ იუმორმა გადაგვარჩინა და კიდე გადაგვარჩენს და აუცილებლად მივალთ იმ დანიშნულების ადგილას მართლა ეს პირველად არ მითქია არ ვიმეორებ რომ ჩვენ თავზე გადაწყდა ბატონო და თავი და პირველი სახე 9 აპრილის სახით და იმის მერე ყველაფერი პირველი ჩვენ თანზე თდება ამ 20 წლის განმავლობაში მაგრამ მაინც ესე მგონია რომ პირველები მივალთ იმ დანიშნულების ადგილზე სადაც უნდა მივიდეს გიორგი ეს არის შენი მისია აზრა შესაძლებელია აბრილის შემდეგ მონობა არის არა განცდა ბატონის სიძლიერით არამედ განცდა საკუთარი უძლურებით დიდი მადლობა აბა კარგად იყავით აბა კარგად იყავით ბედნიერად და გახარება და ძალიან ძალიან დიდი საქმე გაკეთდა დღეს ჩემი აზრით და თუ სწორად დავიწყეს მუშაობას 9 აპრილამდე გამოხვალ შენ ახიდან კი აბა კარგად იყავით